შემოდგმულ მაყურებლო მე ვარ კახატა დღეს შევთამაშე HypixX-ის ოფიციალურ სერვერზე და გადავიყვი ვიდეოს Build Battle-ზე. ჩვენების დაპირისპირებაზე ახლა თამაშზე. მალე თამაში დაიწყება. იმედი არა მე ნორმალური თემა მოხდება ასე შემდგომ. თქვენ ნახოთ. 2-1. Cowboy Western-ი დაკი. მოდი იყოს დაკი. ანუ იხუთ ბატი. არც რომელია იხუთ ბატი რომელი ხაცა. აუშენოთ. თემა არის დაკი იხუ. დაკი თემა არის ეს. თვალე შავფერი. აუგეთეს ახლა ჩვენ იხს тоже долго тетри видео катастрофа дагонеба их сори фехе вот так и подоши салиян шоган дишмен ძალიან შუს არის. ძალიან გიზრდია. ჯერ კონტროლს უკეთეთ სახეში. ესეა. კი. ამოვიდე. ნაგაზე გეთხოვა, მოგიწესოთ. ხატამ შეგობოს. ერთად ხატ. ოუ. ხატამ. მოდი შევრიგ მას ეს. ამა ინტერესებს, აუ ეს არა, თუმცა ეს შესაძლებელია. მოდეს. ხომ არ ინტერესებს ახლა. ხოს. არა, ამდენსი ჯდა. ეს რა. აბუნე. ვაკეთეთ. აი ესე ჩვენი უშნო ქათამი. ეს არ უნდა მგონი, ალბათ ფლამაზე იქნება. ეს რა არის? ოუ, ხმ. ამ ვიდეოში იყოს. ის
აბუშინო ვინაიქით და პარაც თუმცა არ ვარ ეი კვერცხი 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 აბუშინოც ადარ სპორტი თუმა სპორტი არა რა ვარ მოსებს ნამდეთ ნიგები ესენი და უმატეს კომპიტრში ვიცი ძალიან საერთოდ აღვშენებს ალბათ დავამე სამე ადილას რავი მისთვის თუ ეს სამე ძიც თუ გავედი კარგი ჯა იხვია რა თქმა უნდა ფუ ეს კი რობოტი. დაუსვეველია. ძალიან დიდი. ყველა ის დიდი მოკლა. რა თქმა უნდა, ამისა რა მოკლა მე. რა თქმა უნდა, ფუფ. ამას ეპიკი უჭერს ლეგენდარი ეს ეს გამონა ფუ გონი პირველ ადგილზე გავედით იმიტომ რომ ისეთი აღშენებულებია რომ რაიც თან ერთმა ადამიანმა ლეგენდარი დაგვიწერა ეს არის ოკეი რა ეს თავის თავს უწერს ლეგენდარს უკან ლეგენდარი რა ის ლეგენდარი რამდენი მაკას მე დაუწერა ან რის გამო ცნაური. ოკეი. ძალიან ცნაურია იმან ლეგენდარი როგორ მოვა. ოკეი. დავით მე სამი ადგილზე, ხოლო და ხოლო 4 გული გაგვასწრო მეორე ადგილს ამა და აი ამას გურ გაიმარჯვოთ. გურ დასადე. ხო თავა რაღაც არშე უკან სტრუქტურა მომეწონა. საერთოდ ვერ გავუთავე წინ. აი თუ რო უთავშე ერთი ხელი, მე ხარ დავაპაუზე ვიდეოს პირდაპირ შევალ. ვალი შემოხვდი. დავითავშე. თუ მოსწრო თამაში. აი თუ რო ატომში. მოკლე სამი ორი. აი ჩქურა არსაც კრაიქტი ლანჩბოქსი მაგი და არ ნაჯახი ნაბლოდენ კრაიქტი მიჩენი აუ არა რა ნაჯახი არა არა რა აა მაგი და კიდე კაი ალბათ მუხეზე ხეთ და ეს რაღაც ეს მუხეზე ხეთ ძა ეს ისე ეს ისე აუშენ კი ძალ პროგრესს ძრალ ჰაი უცელის ენდგარი დაგი ძრალ რაც მოხდა მოხდა
Όλοι το θα μου πεις. Μέχρι να το πεις, ένα λάτς. Ας το δω, ας το δω, ας το δω. Τρέψιν. También salir los shots para los dos. ¿Vale? Pues joder, venga. Me equivoco. Ahora vamos a meter el igual tips. Так, да, тут у нас сосиски с анастиксом. Давайте, просто сосиски. А тут как раз это будет, да? Да, у вас хоть кетчуп, да? А не торты. Ура. А у нас сосиски. Σούσε εδώ. Να δει. Θα ούτε σε τρέλει. Το ψάρα αρέσει να πούει τη Να βγω έτσι. Να το βασιλάτε. Να συνεχίσει να είναι σε όσο να ρίχνω ίσον. Μα αγγιδέζει μετά τα μαζί. Οπότε εγώ κάνω το δεύτερο. Να μην ξεχάσω να βγω. Αλλά όχι όσο όσο. Слушай, скандан. Ну как бы то уж, кажется, что мы это окей. Окей. А как это окей? Ça fait un propos qui s'est en échec dans le grand du boss. Aura caïa la caïdée à obstruct puisqu'on se banne à qui arrête ma vie d'un. Au revoir, lui, c'est sur le barrox. On est sur le coup. Oh, sur le gré, il y a de côté. Non, c'est pour le cas, c'est de la vitesse. Okay, ara, ara, escopir-ho d'això, no ho veus. També ens he de posar una vida, empatarà. Taus, però de tard, si sé l'homes, eh? Això em serà l'homes, m'agrada. Però ja va. Això ho fa l'homes de temps. No faci de res, és tot. Fixa que a tot el seu... Ho fa fona. Aquí en dare esos cachitos. Pupim, pudim. Pupim, ahí está. Ahí es un momento, ¿no? Ok. Qué cool.
otro audio que digo. Ok, yo cacho. Ay, le cobro mi área, se me ay, que esto también es legendaria, etcétera. He hecho una. Da, perdón. Arce, se ve. Arce, no pasa, legendarios. Otro GG. Ahora te voy a meter a la mitad, que es Chidobit, y me dio un poquito de la ciudad, damos un segundo, si me trajo a la ciudad, que me dio un poquito de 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 la